დამთავრდა კუთხეში. თორნიკე კურტანიძე. თორნიკე არის 19 წლის, მისი სიმაღლე 175 სანტიმეტრი. იგი იწონის 64 კილოგრამს. კლუბი დავითიანი. შეეხება თორნიკეს, თორნიკე ძალიან ნაცნობია კიკბოქსინგის სამყაროში, ასევე იმ სფეროში, რაშიც მოღვაწეობს. მისი რეზიუმე საკმაოდ მდიდარია, როგორც კუდოში, ასევე K1-ში, მსოფლიოს თასის მფლობელია, ევროპის ჩემპიონია, როგორც კუდოში, ასევე კიკბოქსინგში. მსოფლიოს პრიზიორი კიკბოქსინგში, მისი პირადი მცდელი არის ყველასათვის ნაცნობი მამუკა შონია, 10 წელია რაც სპორტშია და მისი მეტოქე მწვანე კუთხეში. ცოტნე სულთანიშვილი. ცოტნე სულთანიშვილი შემოდის ჩვენ პენტაგონში. მებრძოლი, რომელსაც ქართული საბრძოლო სპორტის გულშემატკივარი ძალიან კარგად იცნობს. კიკბოქსინგში მსოფლიოს სამგზის ჩემპიონია, პროფესიონალი MMA მებრძოლი, საერთაშორისო გამოცდილების მქონე სპორტსმენი. არაერთი მძიმე დაპირისპირება აქვს ჯარჯი მას, სატიტულო ბრძოლები და შეუპოვარი ხასიათი აქვს ამბის გამარჯვებისთვის. სწორედ ეს არის ის, რაც ცოტნეს ოქტაგონში ყოველთვის განსაკუთრებულ მოწინააღმდეგედ აქცევს. ველოდებით ცოტნესგან, ცოტნე უკვე შეგარის მასტერ კარია, ესე რომ ვთქვათ. არა მარტო მისი სიმაღლე არის 176 სანტიმეტრი. იგი იწონის 65 კილოგრამს. კლუბი მემეტე. ცოტნე წარმოადგენს მემეტეს, ნამდვილი შემდგარი სტარია ნიკაო. უამრავი ქამრის მფლობელი, საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული MMA-ში, კიკბოქსინგში. ასაკობრივადაც და გამოცდილებითაც საკმაოდ გამოცდილია. თორნიკე კურტანიძეზე, თორნიკე სულ რაღაც 19 წლის არის. რასაკვირველად დიდარი რეზიუმე აქვს. ცოტნე არის გამოცდილება დოქტორია სტრაიკინგში და გამოცდილება ტალანტის წინააღმდეგ ესე შევაფასებია ბრძოლას. კურტანიძეთვის იქნება ძალიან მაგარი გამოცდილება ცოტნე სულთანიშვილთან აუცილებლად. არა აქვს მნიშვნელობა მოიგებს თუ წააგებს ამ ბრძოლას. შემდეგ ნიკოლოზ დამიჯერე ერთი თავით გაიზრდება კურტანიძე. მეტიც თუ არა ჯერ. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ბრძოლა. აერთის წესებით იქნება. ხოლო მინდა აღვნიშნო თორნიკეს კომენტარი. ის არის მისი მიზანია მსოფლიოს წამყვან ორგანიზაციების ქამრის მფლობა და უსურვებს წარმატებას აი დიდ და ეკლებით სავსე გზაზე. ნამდვილად ნახოთ ახლა როგორ გადალახავს ცოტნე სულთანიშვილის ბარიერს. ცოტნე 20 წელია სპორტშია. მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონია კიკბოქსში. პრო რეკორდი აქვს 22-2-ზე, რაც ძალიან მაგარი შედეგია. და ის მთავარი მიზანია, რომ მსოფლიოს წამყვან დივიზიონებში იბრძოლოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ცოტნე ამას აუცილებლად მოახერხებს. ფრონტ კიკი არის ორივე მებრძოლს ერთი და იგივე მიზანია. კი, ორივე მებრძოლს ერთი და იმავე მიზანი აქვს. სამომავლოდ შეიძლება სპარინგ პარტნიორებიც იყვნენ ერთმანეთის. ფრონტ კიკია ცოტნე სულთანიშვილის საყვარელი მოძრაობა. ჰაიკიკი გათიშა ბოლო ბრძოლაში. ეხლა ცოტნე მე ვიყავი კომენტატორი ნიკოლოზ და მარცხენა ჰაიკიკით მოწყვიტა თორსტები აზერბაიჯანელი სპორტსმენი ძალიან მაგარი ფრონტ კიკი და ვნახოთ ეხლა ცოტნე აქტიურად დაიწყო დაწუნებული ვარ. კურტანიძე მას დაუპირისპირებს მას ვნახოთ. კარგად გაუჩეკა ეხლა, მაგრამ მაშინ ვიავიდა ზედასართულზე ცოტნე. ბექჰენდ ანიშნებს. კარგად მოძრაობს.
როგორც ერთი ისევე მეორე მებრძოლი, თუმცა დომინირებს. კარგად დააკვირდეთ სულთანიშვილის კომბინაციებს. აი ზუსტად ეს არის მასტერ კლასის სტრაიკინგის და აი ეს არის ის შოუ, რასაც ველოდებოდით სულთანიშვილის. კარგი გასულა, რა კარგად აიცილა. სულთანის მოქნეული მარცხენა ჰაიკიკი სულთანიშვილმა დაუბრუნდა. აი ეს არის ის ფრონტ კიკი, რომელიც ძალიან სულთანიშვილი ხელებით გაწია ეხლა კურტანიძე რო დისტანცია აჩეხება კურტანიძე აუცილებელია შეამციროს დისტანცია. ძალიან აქტიურად მუშაობს სულთანიშვილი ეს ფრონტების გამოყენების საშუალება სულთანიშვილი როდესაც ძალიან რთულია დამეთანხმებით როდესაც კიკბოქსინგის წესებით არის ბრძოლა ჯარჯი კიკბოქსინგის წესებით როცა არის ბრძოლა ისე გძნობს სოტნე თავს როგორც თევზი წყალში არ ელოდება ტეიქდაუნს და გახსნილია შევახსენე მაყურებელს ნიკოლოზ ორივე მებრძოლი ბოქსიორია თუმცა გამოცდილებას იმ ყველაფერს რაც თვითონაც აქვს გავლილი როგორც MMA-ში ასე კიკბოქსინგში სულთანიშვილს ახლა საერთაშორისო გამოცდილება აქვს და ძალიან მაღალი დონის მებრძოლია როგორც კიკბოქსინგში ასევე MMA-ში ძალიან მძიმე ბრძოლები აქვს მას ჩატარებული საოცარი კამბექები აქვს დადებული ცოტნე სულთანიშვილს როგორც უფრო MMA-ში კიკბოქსინგში კიდევ მისი რეკორდი 22-ზე პროფესიონალური ძალიან კარგი შედეგი კარგი ჯები გაარტყა ცოტნე დისტანციის ბარონდა მის სულთანის ელობა ქონდა ის მოჭრას ცდილობს გამოვადა ეგრევე თორნიკე კურტანიძე თუმცა ძალიან ველოდები იმას რომ კურტანიძე გაატარებს კარგ კომბინაციას და დაანახებს სულთანიშვილს იმას რომ არ არის მისთვის ეს მარტივი მეტოქე ჯერჯერობით პირველ რაუნდში ცოტნე იმას აკეთებს თული პირველი რაუნდი ჰქონდა თორნიკეს თუმცა აწובה ეხა მეორე რაუნდში და კარგი ტანში შესვლა კურტანიძეს დარწმუნებული ვარ რომ აბერკატი ამ დონის მოწინააღმდეგე კურტანიძეს არადროს არ ყოლია კიდევ ერთხელ მეორე როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ბრძოლა თორნიკე გაიზრდება თორნიკე კურტანიძე იქნება გამარჯვებული როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ბრძოლა ეს მომენტია როდესაც ან მიმარჯვებ თან სწავლობთ შეგვიძლია შევაფასოთ ძალიან ლამაზად გაექცა სულთანიშვილი ძალიან კარგად ჩაყვინდა მარცხენა და მარჯვენა უკებს ჩაყვინდა და ვაჩვენებს იმას რაც ყველაზე მეტად გამოსდის ერთი დიდი სიამოვნება უყურო აი ამ სტრაიკინგის მასტერ კლას სულთანიშვილის გამო დასრულდა Yeah, homie. I thought we told you. We've been fucking გამეორებებზე ხედავთ ძალიან ლამაზ კიკებს თორე სულთანიშვილის შესრულებით აი ეს ფრონტ კიკი არის ის რაც არის ის საფირმო ედიშერ გოგია არის ცოტნე სულთანიშვილის კუთხეში მარცხენა ხელმა გადაარჩინა დააკვირდი გამეორებაში თორნიკე აიფარა და მაჩაში მოხდა სულთანიშვილის მარჯვენა კიკი პირველი რაუნდი ყველასათვის სალსახა საკმაოდ დიდი უპირატესობით გაიმარჯვა ცოტნე სულთანიშვილმა აი მეორე რაუნდში როგორ შეუძლია დააკამბეკოს კურტანიძეს აი ეს არის ახლა ძალიან საინტერესო პირადად ჩემთვის რა მითითებებს მისცემს კუთხებს რაც შეეხება ძალიან ტიტულოვანი მწვრთნელები ყავთ როგორც შავ ასევე მწვანე კუთხეს ამდა შონია ედიშერი გოგია ყველასათვის ნაცნობი კარგი ლოუ-კიკი იყო ხა კურტანიძედან მაგრამ ცოტნე მიაყოლა შემდგომ აი ეს შიდა ლოუ-კიკი კარგად გავიდა კარგი მეორე რაუნდში კურტანიძედან დაძლია მე მგონი ბარიერი აი თულია მებრძოლზე თქვა რომ ეშინია იმიტომ რომ როდესაც პენტაგონში შემოდიხარ აქ უკვე შიში აღარ არის და ისე დატოვო მაგრამ როდესაც შენ წინ დგას ცოტნე სულთანიშვილი მაინც გექნება პატარა მომენტი რომ არ გარისკო არ სარყოფნის ამიჯერე თუ გინდა ინტერაქტივი ჩავატარო და მივიდე დარბაზებში და ვკითხოთ რამდენი უჩხუბება ცოტნე სულთანი არწმუნებული ვარ უარ კომბინაცია რო შემოვიდა სულთანის გამოსtildeულ მეტოქეს უნდა ამბიჩდილი ჩემპიონობა ამიტომ გას აი ახლა და ამ წამს აი აქ და მეორე რაუნდში აშკარად
სხვა ეს front kick-ი. games თავაზობს ფრონტ კიკი და მე რა კარგად ყვინთავს სოტნე და გამოდის ძალიან მაღალი ზონის მებრძოლია ამაზე შეგვიძლია დაუსრულებლად ვისაუბროთ კარგად დაიჭირა კურტანიძე ველოდებით კურტანიძესგან ამას გვაჩვენეს თავისი შესაძლებლობები სოტნე ალამაზად მუშაობს სოტნე სულთანიშვილი სოტნე თვითონ ფეხი დაუწდა მაგრამ გააგზავნა ეს მუშაობა კარგი დაუწდა ძალიან მაგარი ლოუ-კიკი დაახვედრა ეხლა კურტანიძემ და დაურღვია ბალანსი სოტნეს ფეხი ცურავს აშკარა რა თქმა უნდა კარგავენ ბალანსს ასე მეორე ოფლი დაიყვარა ოფლი ერთმანეთში ეს არის პენტაგონის ნიშა ცდილობდა კურტანიძე მარცხენა მარჯვენა არატრადიციულ გომში დგას და მარჯვენა მარცხენა სრაგულებში არ დაუთვალა ეხლა რეფერი რა მოხდა ვერ დავინახე წაიცა სულთანიშვილი მაგრამ მე დავინახე რომ იქ პატარა კონტაქტიც იყო აქ თავში მოხდა მაგრამ არ იყო ეს იმედია ნოკდაუნი არ იყო და გამეორებაზე გვაჩვენებენ არ დაუთვლიდნენ არ იყო ნოკდაუნი ატივისება პირველ რიგში მოხდა ძალიან საშიში მარჯვენა წკეფლას ავით იქნებს ამ ფეხებს ბექფისტი სულთანიშვილის შესული გაუმეორა ბექფისტი სპინინგ ბექფისტი კურტანიძე შეუძლია რომ კარგი ერთიანი ან ორიანი შესთავაზოს იმ დროს როცა კურტანიძე ტრიალდება და წამი საზარდულში მოხდა ეხლა სულთანიშვილს თუ ბახში დარტყმა მიიღო ძალიან იმედია სერიოზული არ არის რამე ჯარჯი მაგრამ მაინც მოქმედებს ძალიან მოქმედებს ეს დარტყმა მებრძოლის იმიტომ აკრძალული დარტყმა რა თქმა უნდა ძალიან მოქმედებს და რთულია მე რეალებინო აქ შესანიშნავი პირდაპირ ბახში იყო დარტყმა ნამდვილად გამეორებაზე ჩანდა თუმცა გამეორებაზე მე ძალიან მაინტერესებს ის დარტყმები რაც კურტანიძემ შეასწორა უბრალოდ მე ვერ დავინახე ჩემი რაკურსიდან არ ჩანდა ავამხრევოთ მებრძოლები ამ რთულ და დაძაბულ ბრძოლაში მეორე რაუნდი ნამდვილად დაძაბულია დამეთანხმები ნიკოლოზ კურტანიძე ბევრად უკეთესად გამოიყურება მეორე რაუნდში თითქოს გადალახა ეს პირველი რაუნდის თითქოს გაიხსნა სტრესი და ცოტნე პირველ რაუნდში უფრო აქტიური იყო მეორე რაუნდში შედარებით მოუკლო ტემპს და მისცა კურტანიძეს საშუალება რომ შესთავაზოს კომბინაციები ეხა ქულა დააკლოს კურტანიძეს ძალიან გაუჭირდება ქულა დაკლებულ კურტანიძეს ნოკაუტის და ნოკდაუნების გარეშე ამ ბრძოლის მოგება ცოტნესთან. ხედავთ მეორე რაუნდში აშკარად უკეთეს კურტანიძის ვერსიას. ძალიან მაგარი ბიჭია კურტანიძე. აი სააქცია ნამდვილად კურტანიძის ჩარევის შედეგად დაეცა სულთანიძე და აქ უფრო ფეხი დაუწდა შედეგად. ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზი იყო ეს სულთანიშვილისგან ეს მოძრაობა. კურტანიძე დაიწყო სპინინგ ბექფისტი და მე შესანიშნავად გადააბა მარცხენა კიკი. პირველი ფეიკი და შემდგომ გადააბა მარცხენა კიკი. ნახოთ ახლა მესამე რაუნდში თორნიკე კურტანიძე რას შესთავაზებს ცოტნე სულთანიშვილს. ყველამ კარგად დაიწყო ჩვენ რაუნდი ატყობა კურტანიძე ძალიან უცურავს ნამდვილად ეთანხმები თუმცა დროუნდა გაჩერდეს აქტიო კარგად მუშაობს კიკები ძიმე დარტყმები მიაყენა საკმაოდ განში თუმცა მაყურებლებს აიღო სულთანიშვილმა მაყურებლებს მინდა უთხრა ისიც რომ როდესაც კიკი მოკნეული ფეხი ბლოკი დაფშიც რო დაიდაფშე რომ ხდება ეს არის ძალიან დავაზიანებელი და მებრძოლები სპეციალურად უთხრა ხოლმე ზუსტად დაფში როგორც ფეხებს ასევე ხელებს თავის მოწინააღმდეგეს რომ დაუსუსტონ შემდგომ ხელები
კარგად დაუჭირა ფეხი. კურტანიძე კარგად გამოიყურება ხეჯარჯი. მესამე რაუნდი. მაგრამ არ აძლევს ახლა პირველ და მეორე რაუნდი. პირველი რაუნდი ახლა პერწმინდა წააგო მეორეც ქულა დააკლდა და ასე პირველია. ამოსაღებია ეს დანაკარდი ეს დანაკლისი. ნოკაუტის იმეზეა კურტანიძე. ნოკაუტი საკმაოდ რთული იქნება. ცოტნეს დანოკაუტება. თუმცა ყველაფერია პენტაგონში. ყველაფერი შესაძლებელია. ყველაფერი შესაძლებელია. ეხლა ცოტნე ინციდენტები. 19 წლის ბიჭისთვის ეს არის ძალიან შემიძლია პენტაგონურზე მე ღიად პირადად ჩემი აზრი გამოვიდა რომ ამის ძალიან დიდი მომავალი აქვს ძალიან ბევრი ფაქტორიდან გამოვიდა ძალიან დიდი გამოცდილება ახლა დღეს თორე არის უკვე მდგარი დიდი ვარსკვლავი რომელმაც აგვანახა რომ UFC-ს დონეა ნამდვილად და შეუძლია უფრო მაღალ ორგანიზაციებში ჩხუბი ერთი წუთია დარჩენილი მესამე რაუნდში არ გადაიცი ველოდებით ახლა სულთანიშვილისგან იმას რაც პირველ რაუნდში შემოგთავაზა კარგი ფრონტი მარცხენა კარგი კომბინაციები ქონდა ცოტნეს ძალიან მაღალი დონის ფაიტერია კარგად ძნობს მანძილს იჭერს მანძილს ინარჩუნებს საშიშია როგორც ფეხებით ასევე ისი ბოქსი ძალიან ძლიერი ბოქსი აქვს ედიშე ბოგი აკავს მას კუთხეში და რა თქმა უნდა კარგი ბოქსი ექნება სხვა გზა არ არის ძალიან კარგი მარჯვენა აპერკატი ტაში უნდა გააქტიურდეს ახლა ის შეიმჩნია თორნიკე კურტანიძემ უნდა გააქტიურდეს ახლა კურტანიძემ და კურტანიძე და ეს ბოლო 10 წამი ძალიან აქტიურად დაასრულოს იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება ამ 10 წამში მისთვის გამარჯვების მოპოვება რაც შეუძლია აკეთოს მე დარწმუნებული ვარ თუმცა ძალა აღმარცხავს როგორ გამოცდილება მათ შორის ნათქვამია და ნუ ამ ბრძოლას გამარჯვებული ყავს ნამდვილად ამ ბრძოლას ყავს ორი გამარჯვებული ჯარჯი ერთი ცოტნე სულთანიშვილი რა თქმა უნდა ოფიციალურად და სპორტულად რა თქმა უნდა ცოტნეც გამარჯვებულია მაგრამ კურტანიძემ ძალიან დიდი გამოცდილება მიიღო და მის რეიზინგუმეში ძალიან დიდი სახელებით ჩაიწერება თორნიკე არის უმამაცესი მებრძოლი მათ შორის ვიდაც ვიცნობ ყველას არ შეუძლია გამოვიდეს და ცოტნეს ეჩხუბოს თან ეჩხუბოს ესე ძალიან მაგრად მე ავარიდებდი თავს ახლა ცოტნეს არა მარტო შენ ძალიან ბევრი მებრძოლი არიდებ და ცოტნესთან პირისპირ დგომას პენტაგონში და არა მარტო პენტაგონში საჭთა ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გამარჯვებულია ცოტნე სულთანიშვილი ბოლოცავთ ცოტნეს გამარჯვებას ბოლოცავთ პენტაგონის დებიუტს და ველოდებით ცოტნესგან პენტაგონში დაბრუნებას აუცილებლად სატიტულო ბრძოლაზეც მოусმინოთ ახლა ცოტნეს მოგესალმებით დამსწრე სატრებედოებას დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ორგანიზაციას ძალიან მაგარი საღამო აჩუქა მე პირადად და საინტერესო ბრძოლა თორნიკესთან უბრალოდ ბევრი წელი ვარჯიშობთ მე და თორნიკე ერთად და ძალიან მაგარი ბიჭი იზრდება და არის წარმატებები მას შეეხება ჩემ გუნდს ედო არის უმაგრესი მწვრთნელი ჩემთვის თავ დაუზორავად შრომობს რომ ნებისმიერი მოწინააღმდეგე გავანადგუროთ ასევე ჩემ ძმას და ჩემი ფიზიკურების მწვრთნელს გიორგის იგივე ოჩის დიდი მადლობა ყველას ორგანიზაციას და შემდეგ გეგმებს დავაანონსებ ძალიან მალე კარგი საღამო თქვენ ცოტნეს და გავახრეოთ და გავაცილოთ